მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გესაუბროთ Codespace-ის შესახებ, რომელიც არის Github-ის ჩაშენებული საედიტო VS Code, რომელსაც შევძლებთ ჩვენ უკვე არსებული რეპოზიტორების დაედიტებას. ასევე შეგვიძლია ახალი რეპოზიტორი შევქმნათ და იმ რეპოზიტორებზე ვიმუშაოთ. მოდი ახლა გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე და გაჩვენებთ როგორ ხდება რედაქტირება და live editors გაშვება. ჩვეულებრივად გადავდივართ რეპოზიტორებში, ვირჩევთ ერთ-ერთ რეპოზიტორს და ვსნით რეპოზიტორს. აი მაგალითად ავიღოთ UG-ის რეპოზიტორი, სადაც მე მიდევს Chrome-ის extension-ი, რომელიც გვეხმარება UG-ის დიზაინის ცვლილებაში. აი ესე გავხსნათ. შემდგომ კი უბრალოდ Shift-ისა და წერტილიზე დაჭერით შეგვიძლია გავხსნათ უკვე ჩვენი Codespace-ები. გაიხსნება ჩვენი Codespace-ი, რომელიც გავხსენით UG-ის რეპოზიტორზე. რა თქმა უნდა, ეს დიზაინი არის ზუსტად იდენტური, რაც მაქვს კომპიუტერში დაყენებულ VS Code-ში, რადგან მაქვს Github-ის სინქრონიზაცია ჩართული, შეგიძლიათ თქვენც დააყენოთ, როცა ოღონდ ამას სჭირდება Github-ის აკაუნთი, რათა ცვლილებები მოხდეს ამ user-ზე შენახული იყოს. და შემდგომ ყოველ ჯერზე როცა გამოიყენებთ Visual Studio Codes, ყველაფერი თავის დიზაინიან ტერმინალიანად შეიძლება ავტომატურად იმ setting-ებზე, რომელიც თქვენ დინამიურად შეცვალეთ რა. ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად გაიხსნება, აგერ folder-ებში რო გავხსნით, ჩვეულებრივად გაიხსნება ჩვენი დაწერილი კოდები. აგერ არის CSS-ი, გვაქვს ჩვენი manifest-ი, რომელიც გაწერილია იმისთვის, რომ Chrome-ის extension გაიხსნას და ჩვეულებრივად live režimში შეგვიძლია კოდი ვწეროთ. ესეთი მარტივი რაღაც არის, აგერ შეგვიძლია markdown-იც გავხსნათ გვერდით, ხო, აგერ არის previews. აი ესე. ხო, და live režimში ვაედიტოთ ცვალოთ კოდი. შემდგომ უკვე გადავიდეთ ცვლილებებზე და როცა დავასეივებთ, აქ ავტომატურად შეიცვლება საიტზე. მაგალითად აქ შეგვიძლია დავწეროთ ტესტი, დავასეივებთ და შემდგომ აი ამას მივუთითებთ როგორც ცვლილებას და დავაკომიტებთ რა. მოდი ამ ცვლილებას არ შევიტან, რო შევიტანოთ ჩვეულებრივად შეიცვლება ჩვენს Github-ზე საიტის დიზაინიან. ანუ აქ დაწერილი კოდი ჩვეულებრივად readme-ის შეიცვლება და აქ ტესტი დაეწერება. ამ შემთხვევაში მოდი მაინც იყოს ესე. არანაირი მესიჯი არ გვინდა ამ Codespace-ი. ჩვეულებრივად დავაკომიტოთ, დავფუშოთ. აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად შეიცვალა readme-ის markdown-ის ფაილის, ანუ აქ ჩვეულებრივად ტესტი აწერია როგორც ჩვენ მივუთითეთ VS Code-ში. და ასე ხდება ცვლილებების შეტანა სწრაფად საიტზე, თუ ანუ გადმოწერისა და ყოველგვარი ატვირთვის და ბრძანებების დაწერის გარეშე. სულ ეს იყო ეს გაკვეთილი, იმედია მოგეწონებათ და ხშირად გამოიყენებთ. ვისაც დაგჭირდებათ აგერ share-იც აქვს live share-ი და შეგიძლიათ გააკეთოთ review-ები ჩაწეროთ, ან ვინმეს რაიმე აუხსნათ live režimში და წარმატებებს გისურვებთ პროგრამირებაში. გთხოვთ გამოიწერეთ channel-ი, არ დაგავიწყდეთ, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ. ვიცი რომ ბევრს ლაპარაკობ, მაგრამ მაინც საჭიროა, რადგან ჯერჯერობით ძალიან ცოტა გამომწერები ყავს და მინდა რომ მაინც ბევრმა ნახოს. უმჯობესი იქნება თუ უბრალოდ დააშიარებთ, არაფერი არ და არც subscribe-ი, არც like-ი, უბრალოდ დააშიარეთ, ვინმეს აჩვენეთ, რათა სხვებმაც გამოიყენონ ეს თული. ნახვამდის. By the way, სულ დამავიწყდა რომ მე თქვა, აგერ არის Codespace-ების ლინკი, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ template-ებში და გაუშვათ ნებისმიერი პროექტი. მაგალითად React-ის პროექტი შეგვიძლიათ ან Jupyter notebook-ი გამოვიყენოთ ონლაინ და ვწეროთ კოდი ონლაინ და გაუშვათ. აი ეს მაგალითად ძალიან მაგარი რამე არის, სამეცნიერო პროგრამა არის და შეგვიძლია მაგალითად Python-ი გაუშვათ, ვაკეთოთ ანალიტიკა, გავხსნათ ფაილები და ასე შემდეგ რა. დავაყენოთ მოდულები. მოდი ამას მაინც გავხსნი, შეგახედებთ როგორ გამოიყურება და შემდგომ დავასრულოთ.